Sıyığın akşam evde var, demek ki babam da çevirme oğlu, kavuş sevinir, demek ki var ya. Eski sıyığın akşam yöre gösteriz. Mukarı yani de, akiden çadır sıyığın akşam kısa. Eti de bir kat kat abi koyar kat sevdi. Tan var, rahat var. Sadece şu kişiye gittim Amerika, ama için tavsiye. می خوارخر تکویلوگا خطو دیدو از نیشالاو که اگانا شمو یاره ورانا خشنیستاناو حال از نیشکال دم نگورتخا یورما خداویس پرنیس لبشی را میبیسکت مساخه دو کاخه تو چه با کاخه تو دا اصاب نبیدی عرامی سوس نبیسته تی تبیا اومشی دا گرگول شاو گرمان باشکا چپسلو دبیا روب لبشی آمد لبولی Kasala verdis da dani, kasala peni aynatos, açgini uzar bazani, Rusveli simtli sato. Şesas beni. Nakhet signa hirava masiya meko prepo. Çak apeon nakhet riyata, man hidara şevidi. Ich glaube, ich habe es auch immer gesagt, ich habe es jetzt auch noch nicht alle. Ich habe es auch immer gesehen. Da kann ich auch noch mal gesehen, aber das wird echt ein Video. Ich habe es auch noch mal gesehen. Wow, ich habe es auch immer gesagt, ich habe es auch immer gesehen. Ay, ne kadar tuhaf selaması ya. Ah, tüm kapıları bu. Es şok et olayım, çabuk ve hiç Ну, конечно, добрый год, джан-джан, геймрия, вот мил кит, ай, у геймрия, лисицам, зареулок, цирнаши, ту,
მოხდებით აი ამ რესტორანში აუცილებლად შემოდით. ღია რესტორანია და თუ წვიმს აი გზებით ნახეთ კოშკებით რაღაც როა. აი აი აქ მან დახვალთ და ძალამაზი ეს არის ადგილი რა მოკლედ გადაფარებული არ დასვენებით და პლედებიც არის თუ შეგცდებათ და მოკლედ აი ძალამაზი ადგილია. ხოლო რო არ მუშაობდე აი დღეს დავრჩებოდი აქ და ხოლმე დღესაც აქ გავატარებ, მაგრამ ხო სამსახურში უნდა ყავცილობდა და ამიტომ დარჩენა არ გამოდის. მაგრამ ეს ერთი საღამოც ძალიან მაგარი გამოვიდა. გარდა მაგისა არც ხელა, ეხლა ნახეთ ქარი ამოვარდა და წვიმა წამოვიდა. ანუ სიცხე მაშინაცხა, კომფორტში ვარ მოკლედ, ძალიან მომეწონა ძალიან. ვიდეოში მართლა არ ჩანს როგორი ლამაზი ადგილია და როგორი საოცხოა ახალობა ნახეთ. თანამშრომლებიც ძალიან კარგები ხართ, ძალიან მომეწონენ და მოკლედ და სამზარეულო ძალიან გამიერები. მოკლედ რეკომენდაციას ვუწევ. ამ სახელი არ მახსოვს რა ქვია. ჩიკიო თუ რაღაც ეგეთი ქვია. გავიხსენებ რა ქვია და აი აქ დავაწერ სადმე. მოკლედ წავედით ახლა მანქანისკენ. აუ რესტორნის სახელი ხო? ამ რესტორანს აქვს ხო? ჩიკ ეს რაღაცა არის. ماشي ქვევი ჩავიდეთ ისე. ნახე აქ ქონია ფაბრიკიანი. ხო, იქაც ხო იყო. იქაც ხო იყო. ხო, იქ პიანინოც იყო და უკვე უდრენდა ძაღლი. მოვედით მანქანაში, წავედი მოკლედ ჩიკ ქვია ამ რესტორანს. აი ესე გამოიყურება გარეთ. წავედით, ხო ჩიკ ქვია. Ich bin